კახი კალაძის ადვოკატი შალვა თადუმაძე თბილისის საქალაქო სასამართლოს დღეს განცხადებით მიმართავს და სასამართლოს თანამშრომელ ნიკოლოზ მარგველაშვილისგან კალაძის საჩივრის საპასუხო წერილთან დაკავშირებით განმარტებას მოითხოვს. როგორც შალვა თადუმაძემ განაცხადა, ნიკოლოზ მარგველაშვილმა უნდა განმარტოს თუ რა უფლებამოსილების ფარგლებში განახორციელა ქმედება რისაფუძველზეც კახი კალაძეს საბანკო ანგარიშების დაყადაღების გადაწყვეტილების გასაჩივრების უფლება ჩამოერთვა. კახი კალაძის ანგარიშების დაყადაღების გადაწყვეტილების ბათილოცნობის მოთხოვნით სააპელაციო სასამართლოში საჩივარი 27 ივლისს შევიდა, თუმცა საქალაქო სასამართლოს კანცელარიის თანამშრომლის ნიკოლოზ მარგველაშვილის წერილში აღნიშნულია, რომ კალაძის საჩივარი ყადაღის მოხსნასთან დაკავშირებით ვერ დაკმაყოფილდება. კახი კალაძის საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლომ 26 ივლისს უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის მოტივით დააყადაღა. სააპელაციო სასამართლოში შეტანილ საჩივარზე იღებს სააპელაციო სასამართლოს საგამოძიებო კოლეგია გადაწყვეტილებებს და არა კანცელარიის თანამშრომელი. გარდა ამისა, თუ თქვათ კახა კალაძე არ არის ბრალდებული და არ არის მხარე და მას არ აქვს გასაჩივრების უფლება ან დაუშვებელია მსგავსი საჩივარი, ამაზე პასუხს იძლევა სააპელაციო სასამართლო და არა კანცელარიის თანამშრომელი. შესაბამისად, წერილი, რომელიც ხელთ მაქვს, ეს არის დანაშაულებრივი წერილი, იმიტომ რომ კანცელარიის თანამშრომელმა ნიკოლოზ მარგველაშვილმა გადაამეტა უფლებამოსილებას და განიხილა, როგორც ჩანს, ხა მის წერილის შინაარსიდან აღნიშნული საჩივარი, რაც მისი უფლება არ არის.